გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ლუკა და ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა ავიმატოთ რობუქსები. მოკლედ ჩვენ პირველ რიგში შევდივართ აი ამას შევდივართ რა, ვაწვევით მარჯვენა ღილაკს და ვაწვევით ინსპექტს. შემდეგ ჩვენ ვაწვევით ისევ მარცხენა ღილაკს და ვაწვევით edit 100 რაღაცა რო წერია. მერე ჩვენ აი აქ ქვემოთ ჩავწერთ რამდენი რობუქსიც გვინდა. მოკლედ, ანუ მაგალითად ჩავწეროთ 99 99 და გავთიშოთ ეს. აი ჩვენ გვაქვს 99, აგე რა წერია, არ ჩანს მაინც, აი მაგალითად ეხა ჩვენ ჩავწეროთ ისა რა. ჩავწეროთ აქ ბევრი ცხრიანი. ასე. და აი ესეც ასე, მოკლედ მე დღეს ამით დაგემშვიდობებით ნახვამდის. თუ რამეზე გინდათ გადავიღო ვიდეო, დამიწერეთ კომენტარებში. ნახვამდის.